მე დარწმუნებული ვარ, რომ ხშირად ხსმენიათ, რომ ასეთ რაღაცას ამბობენ ხოლმე, რომ აი მე რო ვთქვათ, გავცივდები ბჭყალებში, ან დამემართება გრიპი, მე ხოლმე ძალიან დიდხანს მრჩება, ესეთი სხეული მაქვს რა, ესეთია ჩემი იმუნური სისტემა, რა, აი ხოლმე მრჩება კვირების, თვეების განმავლობაში. და ხახს მართლა გონია, რომ ეს რეალობაში არის მათი სხეულის უნიკალური თავისებურება. იმის გამინდა, რომ ზოგად ამ ყველაფერს ქვია სულიად სხვა სახელი და ეს არის პოსტინფექციური ხოლმე. პოსტინფექციური ხოლმე საკმაოდ ხშირი მოვლენაა, ეს არ არის იშვიათობა, ეს საკმაოდ ხშირი მოვლენაა და რას გულისხმობს ნახე. ამ შემთხვევაში ადამიანი, თქვა როცა ავადდება რაღაცა ვირუსული ინფექციით, საუბარია ზე და სასუნთქი გზების ინფექციებზე. ნუ ახლა როგორც ეს მოიაზრება ხოლმე სწორედ, რომ ბჭყალებში გაცივება, მოიაზრება გრიპი და სხვა ინფექციები. ამ ინფექციების დასრულებიდან რამდენიმე კვირის განმავლობაში, ზოგჯერ 8 კვირაც კი, ანუ საუბარია 2 თვემდე, ადამიანი შეიძლება დარჩეს სწორედ რომ ხველა. ოღონდ ეს ხველა ცოტა უნიკალური ხველა არის, სანახი რას გულისხმობ, ანუ ეს ხველა არის როგორც ესი მშრალი. ანუ არაპროდუქციული ხველა არის, ანუ ნახველი პაციენტს არ აქვს, ახველებს, მაგრამ ნახველის გარეშე ეს ხველა და როგორც ესი ამდენი ხველის ფონზე უკვე საბოლოოში ყერი ძალიან ტკივა. საქმე შეიძლება რომ ესეთი სახის ხველა, ანუ პოსტინფექციური ხველა. ძალიან ტიპურია ხოლმე ბავშვების შემთხვევაში და ახალგაზრდების შემთხვევაში, თუმცა არ არის იშვიათობა მაინცდამაინც მოხუცებშიც. და ეხლა ჩდება კითხვა, ანუ როგორ ხდება ამ ყველაფრის მკურნალობა? პოსტინფექციური ხველის მკურნალობა შეიძლება ითქვას, რომ მედიცინაში ერთ-ერთი ძალიან სერიოზული გამოწვევაა. ძალიან სერიოზული გამოწვევაა, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთი ხველა ძალიან ნაკლებად ემორჩილება ხოლმე მედიკამენტებს და უმრავლესობა მედიკამენტებს აბსოლუტურად არაეფექტურია მის წინააღმდეგ. ну რაც გამოიყენება ხოლმე ახლა ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს სწორედ რომ რაც საუბარია უშუალოდ ფშახველაზე გამოიყენება სწორედ რომ მის სამართავად შეიძლება იყოს ხველის სუპრესანტები მაგრამ საქართველოს ეს მედიკამენტები უშუალოდ რაც გამოიყენება რეალურად ეფექტური კოდენის გულისხმობს საქართველოს მაინცდამაინც ხელმისაწვდომი არ არის ამიტომაც არის რომ უამრავი სხვადასხვა გზა არსებობს აი ამ შალი ხველის წინააღმდეგ და ну საზოგადოება სხვადასხვა რაღაცას იყენებს ხოლმე ერთ-ერთი გზა რაც შემიძლია შემოგთავაზოთ რომ საქმე ეხება აი ამ პოსტინფექციურ ხველას რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდება და ადამიანს უკვე აწუხებს, ხა რავალია ხოლმე დღეში 3ჯერ გახვირებს, 4ჯერ, 5ჯერ და ბოლოს უკვე ყელის ტკივა. ეს შეიძლება იყოს სწორედ რომ ეს რიბოსანი, რომელიც არის უშუალოდ დოპენ ჰერცის წარმოება, ის სცენარიული საშუალებაა, რომელიც ამ შემთხვევაში სასუნთ გზებს ადუნებს და ამშვიდებს. ნახე რა ხდება. როცა ადამიანს ემართება რაიმე ინფექცია, ხო, საუბარია ზედა სასუნთ გზების ინფექციაზე, აი ინფექციის ამოწურვის შემდეგ სასუნთ გზების რეცეპტორები მომატებულად მძნობიარე ხდებიან. და მომატებულად მძნობიარე ხდებიან აიდიაში ყველაფერზე, მათ შორის ჰაერის ნაკადზეც, და ოცადა ამინი ბროდ რომ სუნთქავს, აი ეს უბრალოდ სუნთქვაც კი შეიძლება გახდეს ხველის ტრიგერი, ანუ ხველის გამოწვევი. და სწორედ რომ ამას ებრძვის უშუალოდ აი ეს დოპენ ჰერცის რიბოსანი, რომელიც როცა იქნება მიღებული თქვათ 12 წელს ზევით პირებში, დღეში 4ჯერ 10 მილილიტრის რაოდენობით, აი ამ სასუნთქი გზების მომატებულ მძნობელობას აქვეითებს და ხველას უფრო ნაკლებად გამოხატულს ხდის. მარტივად როგითხრა, თუ თქვენ ხართ ადამიანი, ვისაც რაღაცა დაავადების მოხდის შემდეგ ეწება ხველა და ეს ხოლმე გრძელდება კვირების განმავლობაში, არის მშრალი და ნახველის გარეშე, ანუ ეს ხოლმე ცნობილია სხვა სიტყვებით პოსტინფექციური ხოლმე, მის წინააღმდეგ ბრძოლა შეიძლება მათ შორის ამ საშუალებითაც.